ფათუმის საქალაქო სასამართლომ არმაზახვლედიანი სარჩელი ნაწილობრივ დააკმაყოფილა. საკრებულოს განკარგულების ის ნაწილი, რომელიც ილია ჭავჭავაძის სკვერში საარჩევნო ბანერის განთავსებას კრძალავდა, მოსამართლის გადაწყვეტილებით ბათილად ჩაითვალა. როდის შეძლებს არმაზახვლედიანი საარჩევნო ბანერის აღდგენას აღნიშნულ ტერიტორიაზე, რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. საქართველოს პარლამენტში ბათუმის დამოუკიდებელი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი საკრებულოს 21 განკარგულების ბ და გ ქვეპუნქტების, ასევე მე-9 პუნქტის ბათილად ცნობას ითხოვდა. გულება სააგიტაციო მასალის განთავსებას არეგულირებს. მისი ბათილოცნობის მოთხოვნით არმაზახვლედიანმა სასამართლოს მას შემდეგ მიმართა, რაც მისი საარჩევნო ბანერი 10 სექტემბერს ილია ჭავჭავაძის სახელობის სკვერში აჭრის სარეკლამო კომპანიამ ჩამოხსნა. არმაზახვლედიანის არჩევი დაკმაყოფილების ნაწილობრივი ნაწილობრივ ადგილის ნომერი ჩანაქოვის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2016 წლის 6 ივლისის ნომერი 28 განკარგულების მესამე პუნქტის გეგმე პუნქტი ქალაქ ბათუმში ილია ჭავჭავაძის ქუჩის გზის ცენტრალურ ნაწილის სკვერში მდებარე სარეკლამო ფარის გამოყენების აკრძალვის ნაწილში. ამ გადაწყვეტილებით სასამართლომ დაადასტურა, რომ ადგილობრივი თვითმართველობა იქცეოდა უკანონოდ ჩვენთან მიმართებაში, ბანერი მოიხსნა უკანონოდ და ჩვენი უფლებები ახლა სასამართლოს მიერ აღდგენილია. ახლა საქმე ადგილობრივ თვითმართველობაზეა და კომპანიაზე. გაუძლებს თუ არა კომპანია ხელისუფლების ზეწოლას და რამდენად სწრაფად მოახერხებს ბანერის თავის ადგილზე დამონტაჟებას, ეს არის მთავარი კითხვა. ჩვენ მიმედოვნებთ, რომ აღნიშნულ დღეებში მოცემული კანონიერი ინტერესი ჩემი მოწმობლების, კერძოდ იმასთან დაკავშირებით, რომ დაბრუნდეს ეს ბანერი, სადაც იყო განთავსებული, კანონის შესაბამისად ეს მიღწეული იქნება დიდი ალბათობით.